ახალი სერია Brawl Stars-ზე და მე დღეს მოგიყვებით თუ რა იქნება ახალი განახლება. დიახ, ჯერ ადრეა განახლება. 21 დღე მე მოგიყვებით ამ 21 დღეში რა მოხდება და როდის იქნება Brawl Talk-ი და ასე შემდეგ. თუმცა სანამ დავიწყებთ ვიდეოს, მოგთხოვთ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და აუცილებლად გააქტიუროთ კრისი, რა თქმა უნდა, ბელის ღილაკი. ხო. ზარის ღილაკი. ხო. მოკლედ, მე ვითამაშებ ერთხელს და დავიწყოთ. მე მოგიყვებით თვითონ ინფორმაცია. მე მყავს ბო, მორტისი და მე. მათ მორტისი, კოლტი და პენი. მორტისი გადახტა, მაგრამ ტყუილად, იმიტომ რომ ამის გამო მოკვდება. კოლტიც არ მიყვება. კოლტიც მიყვება და მე თქვა, მაგრამ ბოლოს კოლტიც არ მიყვება თქვი. იმიტომ რომ არ მიყვება. ლოგიკურია. ლოგიკურია. ოპა. მოკტი. არა, მე გიტანეს. მოყალი კოლტი. კი არ მახსოვს, კაც. შენ კიდე როგორ გაგიტანო ეხლა? აი რა ვქენი საწაველი. Where is me? ოპა. აუ რა მაგარი ტრიქშოტი გავიტანე. ლუჩი. მე კიდე მასლა გამიტანეს მე მგონი. ვერა. ლამაზად უნდა მამ გამოუვიდა როგორც ყოველთვის. გაიგე? მია. აუ. Oh no. არა, ცოცხლები ვართ. ეს მოვკლოთ. Fast food. მია. მოკტი. მოკტა. ვაი რა შვებარე. კაი. ვიტანგოს. უბრალოდ გავიტან არ მინდა და ტრიქშოტით გავაფუჭებდი ახლა რამე სხვა ვიცი. არ ვიცი მე ტრიქშოტების გატანა. რა თქმა უნდა მოვუგე იმას, რა ქვია, ჩემ იმას. მოკლედ ვიღაცას ვინც მეუბნებოდა ნუ ბიხარო. ესე ვიც არ უყურებია ეს სერია უყურეთ. ვიდეო. მოვკლოთ ახლა ფასტად მორტისი. ესე ვქნათ. ცოტათი მეტი სიცოცხლეც და მოვიგებდით. მაგრამ კაი. მაინც მოვიგებთ თქო. Feliz Navidad. Taranto quanto corazón. კაი მეღადავები. ხომ არ მეღადავები. მოკტი ჟორა, მოკტი. ჩაპას. ანგოლი გაიტან. მალე. რაკნა. რა იყო ეხლა? რა მოხდა ეხლა? რა იყო ეხლა ეგ? რა ცუდად მოიქცა. არა უშავს მოვიგეთ. მოდი გადავიდეთ უკვე ნამდვილ ინფორმაციაზე. ოღონდ უკვე მართლა საინტერესო ინფორმაციით და მოდი შეხედეთ ამ სურათს. ბევრი იკითხავ რა სურათი არისთვის გააკეთეს ეს და შეხედეთ იქ ბეას და მოკლედ შეადარეთ ახლა ეს სურათი აი ამ სურათს. რითი არ გავს ერთმანეთს. დიახ, ეს იმისთვის გააკეთეს და შეადარეს ფილმს. დავიმახსოვროთ ფილმი კოსმოსურია. რადგან ეს ყველაფერი ხდებოდა კოსმოსში. ამიტომ დავიმახსოვროთ კოსმოსური ფილმი.
გადავიდეთ შემდეგ სურათზე. Შემდეგ სურათია ეს. აბა გამოიცანით რა მულტფილმთან არის დაკავშირებული ეს? რა თქმა უნდა, ვალისთან. ვალიც კოსმოსური ფილმია. უკვე 2 კოსმოსური ფილმი გვაქვს. მოდი ახლა უბრალოდ დავაკვირდეთ ამ სურათს. აქ არაფერი ისე საინტერესო არა, ფრენკის ჩაქუჩი, 5 ბეა და ყველაზე საინტერესო. აქ შეხედეთ. თუ ვერ ხედავთ, ეხლავე განახებთ. ავიღებ ახლა 1 minute. ეხლავე განახებთ, რაზეც ვამბობ, თუ ვერ ხედავთ. აი აქეთ. აი იქ. რაზეც ხაზი წავს, ვერ ხედავთ? აი იქ, 2 ცალია იქ. მანდე. ვერ ხედავთ ხო? მოკლედ აი ეს 2. ეს ხო კოსმოსური გემებია. დიახ, კოსმოსური გემებია. ვინც ვერ მიხვდა, მაგრამ კოსმოსური გემებია. უკვე 3 კოსმოსური ფილმი ვიპოვეთ. კოსმოსთან დაკავშირებული და ფილმთან. შემდეგი. ეს სურათი. აბა გამოიცანით რა ფილმთან არის დაკავშირებული. გეტყვით ერთ რამეს, რომ ეს კოსმოსურ ფილმთან აღარ არის დაკავშირებული, მაგრამ რა ფილმთან არის დაკავშირებული? აი ამ ფილმთან. ისე მეც არ მიყურებია ისე. ვისაც უყურებია და ლაიქეთ ვიდეო. და გამოიწერეთ არხი. შემდეგი სურათი. ეს უკვე ყველაზე საინტერესო სურათია. აქ ჩვენ ვხედავთ გეილს, აქ ფრენკს, აქ ბროქს, რეტრო ბროქს. და ყველაზე საინტერესო სპაიქს შეხედეთ. აქ შეხედეთ უბრალოდ. ეს რა არის? ეს რა კოსმოსური თოფია. მაგრამ თუ შემოვატრიალებთ ესე, მოიცა შემოვატრიალო. ой, ოკეი. ვერ ვატრიალებ, ამიტომ თუ შევხედავთ მოკლედ ამას და ესე გადავხედავთ, აქ ექნება ბულის ნიშანი. არ გავს? ბულის ნიშანს არ გავს? შეიძლება ბულის სკინი გამოვიდეს, ან შეიძლება ახალი ბრაულერი გამოვიდეს, ბულის მეგობარი ან მეკეთი. შემდეგი სურათი. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო სურათი. თითქოს აქ არაფერი არა, აქ წერია ბაირონს, აქ წერია აქ პაიპერი და ბარლი. ასე შემდეგ. ამ რაკეტას შეხედეთ. კაი ვიხმრე კაცოს უბრალოდ ისა, მაგრამ აი ამას შეხედეთ, აბა. ამას როგორ მეტყვით? კოსმოსური რაკეტა. ეს უკვე მეოთხე კოსმოსური საინტერესო რამ არის. თქვენ შეგიძლიათ თქვათ, ეს ხო ბროკის რაკეტაა. არა, მე დაგიმტკიცებთ ამას. ეხლა განახებთ სურათს. ეხლა კი ბოლომდე დაგიმტკიცებთ, რომ ახალი აპდეითი იქნება კოსმოსური. აბა შეხედეთ ამ სურათს. თქვენ არ გეგონოთ ეს მონტაჟი არის. თუ გვინტერესებთ, შედით Brawl Stars-ში და იპოვეთ ახალი საიჯის მაპი და თქვენს კუთხეში დაინახავთ ამ რაკეტას. როგორც ხედავთ, აქ არის გატეხილი შუშა, ალბათ მაქედან ამოვარდა ახალი ბრავლერი. ან მეტი შეიძლება სხვა რამეც. ასევე, კიდევ ერთი ჩემილია დავამტკიცო ის, რომ ვისახსოვს Project Lazeri, 8 ბიტის თამაში. თუმცა ყველა თამაშობდა, მაგრამ კოსმოსური აპდეითი არ გამოვიდა და ჩემი აზრით უკვე დროა გამოუშვან კოსმოსური აპდეითი და კოსმოსური აპდეითი იქნება. დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, თუ და გაინტერესათ ამ ვიდეო, მიკროფონთან კი მისტერ ეფექტოსი იყო. ნახვამდის.